ძალიან კარგი მეტაფორა სისტემის ასახსნელად არის ესეთი სათამაშო, მატრიოშკებს ეძახდნენ. ერთი თოჯინა მეორეში ზის. ეს სისტემა და სამყარო ძალიან გავს ამ მატრიოშკებს, როდესაც ერთი სისტემა მეორე სისტემაში ზის და უპირატესი არის დიდი სისტემა. პიროვნებაც სისტემა არის, ის შედგება ცალკეული ელემენტებისგან, რომლებიც ერთის მხრივ ინარჩუნებენ დამოუკიდებლობას, მეორეს მხრივ არიან დიდი სისტემის ნაწილი. მაშინ არის სისტემა ფუნქციური თუ ყველა მისი ელემენტი ამ წრებრუნვაშია ერთმანეთთან. სისტემა ირევა, როდესაც მისი ერთ-ერთი ელემენტი არის ან ამოვარდნილი, ან დისფუნქციური. მაშინ მთლიან სისტემა ხდება დისფუნქციური. სიმპტომი კი მოდის სისტემიდან. სისტემური განლაგება გვაჩვენებს ამას, სად დაირღვა სისტემაში და როგორ დაირღვა სისტემაში რაღაცა, რამაც მოგვცა სიმპტომი, ანუ დისფუნქცია, რისი დანახვითაც ჩვენ შეგვიძლია რომ ის გამოვასწოროთ. ამის დანახვა და უბრალოდ აღქმა არის საჭირო, მეტი არაფერი.